ქუთაისში თანამედროვე ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. Caravan Art Forum 2016. ასეთია ფესტივალის სახელწოდება, რომელიც 17-დან 20 მაისის ჩათვლით გაგრძელდება და სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებებს მოიცავს. ფესტივალის ოფიციალური გახსნის ცერემონია ქუთაისის დავით გაგაბაძის სახელობის სამხატვრო გალერეაში შედგა. გახსნის ცერემონიას ესწრებოდა საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილიც. მარგველაშვილმა გალერეაში წარმოდგენილი ნამუშევრები დაათვალიერა და რეგიონის კულტურულ გააქტიურებას გაუსვა ხაზი. მოგვიანებით მარგველაშვილმა ქალაქის ცენტრალური ნაწილი თეთრი ხიდი, ოქროს ჩარდახი დაათვალიერა და მიმდინარე ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს გაეცნო. მე მივესალმები ამ პროცესს საქართველოს რეგიონების ასეთი ხატოვანი, ასეთი შემოქმედებითი ჩართვისა ერთიან ქართულ კულტურულ პროცესში და მიხარია, რომ დღეს ვარ ქუთაისში, ყველას ვიქნები და დარწმუნებული ვარ არაერთ ასეთ მშვენიერ შემოქმედებით განწყობას გავიზიარებ ქუთაისელებთან და ქუთაისის სტუმრებთან ერთად. ეს ნამუშევარი ამყარებს პირდაპირ კავშირს პიერ ლუის ეროტიულ ლიტერატურულ ნაწარმოებთან, რომელიც 1917 წელს დაიწერა, თუმცა აკრძალული იყო. ასე რომ წიგნის გამოცემა 1927 წელს მოხდა. მე მინდა ამით გამოვხატო ის, თუ ინტერნეტმა როგორ შეცვალა სექსის დღევანდელი აღქმადობა და დამოკიდებულებაც მის მიმართ. გამოვიყენე ფრაქტალური, ასევე ჰიბრიდული ანაგლიფური სტერეოგრამები. სტერეოგრამა ეს არის ორგანზომილებიანი გამოსახულება, რომელზეც კარგად დაკვირვებამ შესაძლოა სამგანზომილებიანი სურათის აღქმამდე მიგვიყვანოს. იქედან გამომდინარე, თუ როგორ და რა კუთხით შევხედავთ.